Мери ро гахте Маргвелашвилис фотос დაიკიდებ კაბინეტში. Маргвелашвилис фотос შეესრულული შესაძლებლობების კონე პირებს რატო არ ვაქცევთ ყურადღებას? Ჩვენ პროგრამაში 20% ამ მიმართულებას ეძღვნება მართაც ეცხვილია. ხო უამრავი ეტით მოსარგებლია თბილისში, ხო თან იმ წლებიდან მომდინარე ახალგაზრდები, რომლებიც აი ესე სამოქალაქო დაპირისპირებიდან გახდნენ შესაძლებლობის კონე და გარიყულები არიან საზოგადოებიდან. ელემენტარულად ვერ გამოდიან სახლიდან. მათ უნდათ შესაბამისი გარემო, მარტო ისო ავტობუსი ვიყიდოთ ადაპტირებული ინფრასტრუქტურით, ეს არ არის საკმაოდ ავტობუსამდე ხომ მისვლა უნდა. ამიტომ ეს პოლიტიკა ახლა იქნება პრიორიტეტული. ეს იყო პრობლემა წინა წლებშიც. ელემენტარულად ქუჩაშიც ვერ გადაადგილდები, იმიტომ რომ ბორდიური 98% შემთხვევაში ქუჩების შეხვდება წინაღობის სახით. Შენ დებ ამ პირობას რა აუცილებლად მნიშვნელოვანი სახელმწიფო მერია მუნიციპალურ დონეზე ზრუნავდეს, იმიტომ რომ ბევნიანია, მართლა ბევნიანია და ძალიან ათასობით ეტეთ მოსარგებლია თბილისში და ეხლა ორი კვირა რო ვიაროთ ხალხში, რომ დავნიშნავდეთ, შეიძლება ისე გავიდეს ორი კვირა, რომ რეალურად არც ერთი ეტეთ მოსარგებლია არ შეხვდეს ქუჩაში. ეს რას ნიშნავს, რომ სახლებში არიან, ვერ გამოდიან. ჩვენთან მომაგებიებს ეს გადაცემა. აი, გაშენეს ან პირველ ტურიდან გამოვარდები მე მგონი.